სტუდენტთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის უმაღლესმა საბჭომ დევნილ სტუდენტებთან საზეიმო შეხვედრა გამართა, მათთვის მოეწყო კონცერტი, სადაც მუსიკალური ნომრები ცნობილმა მომღერლებმა შეასრულეს. ლიბერტი ბანკმა კი დევნილი წარჩინებული სტუდენტები ფულადი პრიზებით დააჯილდოვა. ლიბერტი ბანკი აჯილდოებს 15 წარმატებულ დევნილ სტუდენტს. ეს ლიბერტი ბანკის მორიგი პროექტია. ჩვენ ამ პროექტს უყურებთ როგორც მათი მომავალი დასაქმების პერსპექტივას, იმიტომ რომ ლიბერტი ბანკი ერთ-ერთი ყველაზე ფართო ქსელით არის ქვეყანაში წარმოდგენილი და ჩვენ დაინტერესებული ვართ პროფესიული კადრების მოძიებით და მათი შემდგომი დასაქმებით. ჩვენ გვაქვს ტრადიცია შევხვდეთ აფხაზეთიდან დევნილ სტუდენტებს, წარჩინებულ სტუდენტებს, ვესაუბროთ მათ მომავალ გეგმებზე, ნუ პრაქტიკულად ეს არის შეხვედრა მომავალთან. ჩვენ გვინდა ვნახოთ თუ რას ფიქრობ ჩვენი მომავალი ხვალინდელ დღეზე, როგორ ფიქრობს ისინი სამშობლოზე, აფხაზეთზე და დაბრუნებაზე. დადგება დღე აუცილებლად დეოკუპაციის და ჩვენ უნდა ვიყოთ მზად.